ახლა გადავდივართ ეროვნული ფორუმის წარმომადგენელთან არი მიროტაძესთან არი საავშიდობის ამადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის თქვენ სათქედავთ თქვენი პარტიის როლს საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესში ჯგუფის შექმნაზე უკვე იყო განაცხადი მოგესალმები მიესალმე მაყურებელს მე ცოტა და ისე უყურებ ამ საკითხს, ვინაიდან ჩვენ 4 წლის განმავლობაში ქონდა ამის შესაძლებლობა და თქვენ გახსოვთ, რომ კონსტიტუციაზე მომუშავე ჯგუფი შექმნილი იყო და ქვეჯგუფებიც ქონდა ჩვენი პარლამენტში ყოფნის დროს, თუმცა არანაირი შედეგი ამას არ მოყოლია. აქედან გამომდინარე, და მხოლოდ ეს იმის ბრალი არ იყო, რომ უმრავლესობა არ ქონდა, ზოგადად მე მიმაჩნია, რომ ბევრიც არაფერი არ გაკეთებულა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ამიტომ ჩვენს მონაწილეობას ეროვნული ფორუმის ამ ფორმატში მაინც და მაინც მე ვერ ხედავ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეგრეთ წოდებული საკონტროლო პაკეტის მფლობელი ქართული ოცნება ისეთ ცვლილებებს მიიღებს, როგორიც მათ მოუნდება და ნაკლებად იქნება გათვალისწინებული სხვა ოპოზიციური პარტიების აზრი. აქედან გამომდინარე მონაწილეობა ფორმალურად რაღაც პროცესში, ჩემი აზრით, სწორი არ იქნება. თუმცა თავისთავად პროცესი იმის, რომ თუ იქნება რასაკვირველია კარგი პროცესი, ანუ ექსპერტების მონაწილეობით და ეს იქნება რა ჯგუფი ჯგუფისთვის არამედ ნამდვილად შედეგისთვის, მაშინ რა თქმა უნდა ეს კარგი იქნებოდა, თუმცა მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი და მიმაჩნია, რომ მაინც ყველაფერი იქნება ისე, როგორც მოუნდება ნაციონალურ უკაცრავად ქართულ ოცნებას. შესაბამისად, ხა აბსოლუტური უმრავლესობის მქონე პარტიის პირობებში გადაწყვეტილების მიღება მოხდება ისე, როგორც ისინი ჩათვლიან საჭიროს. აქედან გამომდინარე, აქ მე სხვა პოლიტიკურ ძალებს ხედავ, როგორ გითხრათ ახლა, როგორ გარკვეულ ეს შირმას თუ როგორ თქვია და თქვენ გარე ექსპერტობა გირჩევნიათ მოკლედ ამ საკითხში, რომ აზრი გამოთქვამდე ჩვენ დავაკვირდებით, უფრო ჯობია რომ უფრო დიახ, უფრო კრიტიკული პოზიციები გქონდეს ამ საკითხთან დაკავშირებით, კარგი იქნება თუ პროდუქტიული იქნება ეს ჯგუფი და კარგად იმუშავებენ და შესაბამისი დასკვნებით დაიდება, შესაბამისი რეკომენდაციებით და ცვლილებებით იქნება კარგი, იმიტომ რომ მე აქვე დავაფიქსირებ, რომ კონსტიტუციაში გარკვეული ცვლილებები შესატანია, თუმცა ბატონი ვახტანგი ამბობდა თუ კარგად მახსოვს, რომ იმ ცვლილებების დროს, რომელიც განხორციელდა ნაციონალური მოძრაობის დროს, პრაქტიკულად ყველა ფუნქცია წაერთვა პრეზიდენტს და გადაეცა პრემიერს, მე იმეც ვიტოვებ, რომ ახლანდელი ცვლილებებით ბადაზე ადრე არ გამოაგდებენ პრეზიდენტის სასახლიდან პრეზიდენტს. ნუ ეს ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არავის უთქვავს იმედია იმეც ვიტოვებ, რომ ეს ასე არ იქნება გამოყენებული, ყოველ შემთხვევაში ამას კატეგორიულად უარყოფს ქართული ოცნების წარმომადგენლობის აბსოლუტური უმრავლესობა. ანი, მე მაქვს კითხვები კონკრეტული. ფორუმის პოზიცია პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით არსებობს? მე მიმაჩნია, არა, ფორუმის პოზიცია არა, ჩემი პოზიციაა, პირადად ჩემს პოზიციას გეტყვით, რომ მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს არჩეული პირდაპირ არჩევნების გზით, ანუ ხალხმა უნდა აირჩიოს, იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი თანამდებობის პირი, მაღალი ლეგიტიმაციის და შესაბამისად მოქალაქეს უნდა დაუტოვოთ იმის შესაძლებლობა, რომ მას ყავდეს საკუთრივ მისი ნებით გამოხატული და არჩეული. მეორე თემა, პარლამენტის გადმოტანა თბილისისკენ ქუთაისიდან, ამ თემასთან დაკავშირებით არის პოზიცია თქვენს პოლიტიკურ გაერთიანებაში? აქვე გეტყვით, აქ ორი მთავარი კომპონენტი აქვს ამ საკითხს. პირველი ის, რომ ძალიან დიდი ხარჯია და მე ამას სრული პასუხისმგებლობით აცხადებ, იმიტომ რომ ახლა რეალურად ჩვენ ასე ვაკეთებთ, რომ სხდომა ვიტარდება ქუთაისში, ხოლო საკომიტეტო მოსვენები და საკომიტეტო საქმეები, ანუ დანარჩენი საპარლამენტო საქმიანობა ტარდება თბილისის პარლამენტში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიყენებთ ორ პარლამენტს, ამას ემატება ის კომუნალური ხარჯები, ემატება ხარჯები, რომელიც არც თუ ისე მცირე არის ჩვენი გადაადგილებისთვის, ქუთაისში ცხოვრებისთვის და ასე შემდეგ. დავთვალოთ, რამდენად შეგვიძლია და რამდენად უღირს პარლამენტი. თუმცა აქ არის თუ არა მეორე საკითხი. აწონიელი არის თუ არა ის, რომ თქვათ ამ ხარჯის საპირწონეთ უფრო მეტი სარგებელი ხომ არ აქვს ქუთაისის მოქალაქეებს? აი, ახლა სწორედ აქ მივდივარ, ახლა სწორედ აქ მივდივარ, თუ ჩვენ ამას კარგად დავითვლით, ასევე დავითვლით, რა შეგვიძლია ჩვენ შევთავაზოთ ქუთაისს, არ დაუტოვოთ ესეთ ჩვეულებრივ გაჩერებული შენობა, რომელიც 900 მილიარდ ლარამდე დაჯდა და არ დავტოვოთ ეს ქალაქი უფუნქციოდ და შევთავაზოთ, რომ ეს შენობა გამოყენებული იქნება რაციონალურად, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ ვფიქროთ პარლამენტის. ანუ ამაზეც არ არის ჯერჯერობით გოგონა ჩამოყალიბებული. უნდა იყოს, არა, ჩამოყალიბებული გვაქვს, სრულიად ჩამო
ჩამოყალიბებული ეს მნიშვნელოვნად გადმოტანის მომხრე არ ხართ არ ვარ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ქუთაის და ქუთაისელებს რას ვთავაზობთ ამის საპირწონედ და არა მხოლოდ ქუთაისელებს უნდა უთხრათ ჩვენს მოქალაქეებს ამის ფული რომელიც ბიუჯეტიდან დაიხარჯა 9.5 მილიარდი იმისთვის რომ ის შენობა აშენებულიყო დაიხარჯა თუ არა მიზნობრივად და თუ არა მიზნობრივად დაიხარჯა მაშინ როგორ ვაპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას სხვაგვარად არ შეიძლება ხა მოგწონს და აღარ გვინდა ქუთაისის პარლამენტში ყოფნა იმიტომ რომ კომფორტულად იგრძნობენ პარლამენტარებმა თავი ხა მე არ გულისხმობ იმას რომ ეს კარგი ან ცუდი ამაზე არ არის ლაპარაკი რა თქმა უნდა ცოტა უფრო არგუმენტირებული უნდა იყოს ნებისმიერი და მე სამი საკითხი ანი რომელიც დღის წესრიგში დგას ეს არის კონსტიტუციაში ქალისა და მამაკაცის ერთობად გაფორმება ქორწინების აგერ ეს ჩვენ აკარი პოზიცია გვაქვს და იცით ჩვენი პოზიცია რომელიც არ შეცვლილად ცალსახად ჩემი განაცხადო პარტიის პოზიცია ჩემთვის ის რეგულაცია რომელიც უკვე არსებობს აბსოლუტურად მისაღები და საკმარისია მაგრამ გამომდინარე კიდევ რომ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს აქვს მოთხოვნილება იმის რომ ქვეყნის მთავარ კანონში კონსტიტუციაში უფრო მკაფიოდ იყოს განსაზღვრული რა არის ოჯახი და მისი ცნება რომ ეს არის ნებაყოფლობითი ქორწინება ქალსა და მამაკაცს შორის და ოჯახი ეს არის ნებაყოფლობითი კავშირი ქალსა და მამაკაცს შორის მაშინ ჩვენ ვფიქრობთ რომ თუ ასეთი მოთხოვნა არსებობს რასაკვირველია ამაზე უნდა იფიქროს პარლამენტმა და იმის ამაზე რომ ეს პარლამენტი ითხოვა უკვე საზოგადოების 200,000-მა დიახ ხან სწორედ ამის გათვალისწინებით ვთქვით რომ პირადად ჩემთვის ის რეგულაცია რომელიც ამ დრომდე არსებობს სრულიად საკმარისია და არ ფიქრობ რომ რაიმე პრობლემა ექნება მაგრამ ეს მე ხო არ ვარ მხოლოდ ან მხოლოდ ჩემი გემოვნებით ხო არ განისაზღვრება როგორი უნდა იყოს ეს დეფინიცია საკონსტიტუციო კონსტიტუციაში და აქვე მე ერთი რამე მინდა გითხრათ ბატონი ვახტანგი საუბრობდა და მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებდა იმაში რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ საარჩევნო სისტემის შეცვლა კი, რა თქმა უნდა, ნაციონალურმა მოძრაობამ გამოიყენა სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, გამოიყენა და ივაჭრა ამ თემით, ყველა ხერხი რომლის გამოყენებაც მათ შეეძლო, თავიდან საწყის ეტაპზე თითქოს თანახმა იყვნენ, რომ ამისთვის ხარი დაეჭირა და მერე ეს არ მოხერხდა, თუმცა აქვე ბატონ ვახტანგსაც და ყველა დანარჩენსაც შევახსენებ, რომ არც ქართულ ოცნებას არ ქონდა იმის სურვილი, მაინც და მაინც, რომ სისტემა შეცვლილიყო, მით უმეტეს 2016 წელს, თუმცა ამის შესაძლებლობა იყო და მე აქვე შეგახსენებ, რომ ეროვნული ფორუმის მყარი პოზიცია იყო, რომ 2016 წლიდან მოხდარიყო საარჩევნო სისტემის შეცვლა, ანუ გადავსულიყავით პროპორციულზე და არ დარჩენილიყო ის მახინჯი და კოჭლი ფორმა, რომელმაც ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვანახა, ჩაგვახედა აი ამ სირთულეში და დაგვანახა როგორი რთული არჩევნები ჩავატარეთ და აქვე ერთ რამესაც მე ვერ ვიქნებოდი მშვიდად, რომ მაინც და მაინც 2012 წელს ეს ადამიანები იმის მიუხედავად, რომ ინიცირებულია და პარლამენტში დევს ეს უმრავლესობა, რომ შეცვლის საარჩევნო კოდექს სისტემას და ანუ 2020 წლის არჩევნები ჩატარდება პროპორციული სისტემით. მე ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი სისტემა, რომლითაც ხელისუფლებას, მათ შორის სისტემას, აი ეს თვითონ სახელისუფლო სისტემას შეუძლია ეფექტურად ჩაატაროს არჩევნები და 58%-იანმა პარტიამ ეგრეთ წოდებული საკონტროლო პაკეტი მოიპოვა. ანუ აი ჩემ ფინალური კითხვა ასეთი იქნება, რაში უფრო მეტ ხიფათს ხედავს თქვენი პარტია, იმაში რომ ოცნებას ქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, თუ იმაში რომ ნაციონალურ მოძრაობას გადაბარდეს გასაღები ბერკეტი ოცნების უპირატესობის პარლამენტში? ჩვენ საუბრობთ 5-6 დეპუტატზე ალბათ ხო 5-6 ხმაზე. ზედაად 5-6 ხმაზე ალაპარაკი. თუ კონფიგურაციას გადავხედავთ და თუ იმ პოლიტიკურ პროცესებს რომელზეც შეიძლება ჩვენ ახლა სიღიათ არ ვსაუბრობთ, ექნება თუ არ ექნება საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართულ ოცნებას, ის მაინც შეძლებს საკონსტიტუციო უმრავლესობის ქონას. ხედავობაში გაქვთ პატრიოტთა ალიანსის არა მხოლოდ პატრიოტთა ალიანსი, ჩვენს პარლამენტში თუ თქვენ გადახედავთ, ჯერ არ ვიყავით ჩვენი რაოდენობის, რა რაოდენობისაც შემდეგ გავხდით გარკვეულმა პირებმა გადაწყვიტეს რომ ქართულ ოცნებასთან ყოფნა უფრო უკეთესიიყო და ასე პარლამენტარი თვითონ დაახლოებს სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის ესეთი იყო 12 ასე რომ მე არ გამოვრიცხავ თუ იმ პროცესებსაც გავითვალისწინებთ რომელიც არსებობს ნაციონალურ მოძრაობაში იქ ეხლა ლიდერის შეცვლაზე მიმდინარეობს პროცესი იმიტომ რომ მიშა შეიძლება შეცვალოს გიგამ აქედან გამომდინარე მე არ უყურებ ამ ამბავსაც და ზოგადად მიმაჩნია რომ ცოტა ხელოვნურად შექმნილი და ცოტა ესეთი არასერიოზული თემა არის რომელი ჯობია ნაციონალურ მოძრაობას დაუჭიროთ ხარი თუ საკონსტიტუციო არის ალტერნატივა რეალურად ბიულეტენებში და ხდებათ მოქალაქეებს რომლებიც მეორე ტურში აქტიურებენ. ჩემი რეკომენდაცია თქვენი პარტიის არსებობს კონკრეტული. ეროვნული ფორუმი არჩევნები დაასრულა და შედეგები ჩემი და ჩვენი მხარდამჭერებისთვის ცნობილია. თუ ჩემი მხარდამჭერები გადაწყვეტენ რომ ასეთ არჩევნებში მაინც უნდა წავიდნენ და ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას შორის არჩევანი უნდა გააკეთონ, მათ შეეძლებათ გააკეთონ თავისუფლად არჩევანი ისე როგორც ისინი ჩათვლით საჭირო. ჩვენ არ ფიქრობთ რომ ახლა ჩვენს მხარდამჭერებს უნდა ვუთხრათ რომელი ჯობი არც ერთი არ ჯობია ერთიც და მეორეც არის საფრთხე. საფრთხე იყო ნაციონალური მოძრაობა და საფრთხე ხდება ქართული ოცნება, იმიტომ
ვიტყვიტავ, რომ ერთი ნაბიჯი ავტორიტარიზმამდე, როდესაც 21 საუკუნეში დემოკრატიულ განვითარებაზე ამბობ უარს და საკონტროლო პაკეტი გინდა. ანი მიროტაძე ეროვნული ფორუმის სახელით საუბრობდა ჩვენთან ერთად. მადლობა მას. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. შევხვდებით ხოლმე 10 წიგნში.